გოეთეს ინსტიტუტში საინფორმაციო ფორმატის შეხვედრა გაიმართა სწავლა გერმანიისა და ავსტრიის უმაღლეს სასწავლებლებში. ამ სახელწოდების ღონისძიება გერმანიის აკადემიური გაცვლის სამსახურის ხელმძღვანელობა გახსნა. შეხვედრაზე მარტინ პრაქსენთალერმა მოსწავლეებისთვის, სტუდენტებისთვის, კურსდამთავრებულებისთვისა და დოქტორანტებისთვის აღნიშნულ ქვეყნებში სწავლის გაგრძელების წინაპირობაზე ისაუბრა. ღონისძიების მონაწილეებმა საქართველოს სკოლებსა და გოეთეს ინსტიტუტში გერმანული ენის შესწავლის აუცილებლობაზეც ისაუბრეს. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმშიც არის მართავ. ეს არის საინფორმაციო შეხვედრა, უმაღლეს განათლების მიღება, შესაძლებლობები გერმანიასა და ავსტრიაში. ამ კუთხით ცხადია, რომ გოეთეს ინსტიტუტს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება, რადგან ერთის ინსტიტუტი წარმოადგენს გერმანიის ენისა და კულტურის ცენტრს საქართველოში და დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ, რომ ჩვენთან გოეთეს ინსტიტუტში შეისწავლონ გერმანული ენა. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი მსურველი, რომლებიც ჩვენთან არამხოლოდ ენას სწავლობენ, ან არამედ ასევე შესაძლებლობა აქვს, რომ ჩააბარონ სოფლიოში აღიარებული საერთაშორისო სასერტიფიკატო გამოცდები, რაც მათ საშუალებას მისცემს, რომ უპრობლემოდ გააგრძელონ სწავლა გერმანულენოვან ქვეყნებში. ამ საზოგადოებას მიმოწოდეთ სრული ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება წავიდნენ გერმანიაში, მიიღონ სტიპენდია და დაეუფლონ როგორც საბაკალავრო, ისე სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებს. უნდა აღინიშნოს, რომ სტუდენტთა და მოსწავლეთა ინტერესი საზღვარგარეთ სწავლის და უფრო ზუსტად კი გერმანულენოვან ქვეყნებში მართლაც დიდია.